ადამიანმა ხელშემა დაიჭიროს, რომ მიხვდეს რა ფასეულობები ედა და რამდენად არის ისინი საინტერესო, მაგრამ სათ ესე მოგვეშიშლებინა და წიგნები ყველასთვის მოყოფილიყო გადასახუცლი, მე ვფიქრო, რომ ეს წიგნები გაფუჩდებოდა. ეს წიგნები უნიკალურია, თითოეული წიგნი ერთჯერადია და ერთი ეგზემპლიარი არსებობს. ამიტომაც სამწუხაროდ ვიტყვი, რომ ვიტრინებში გვაქვს ეს წიგნები მოთავსებული და ვა რასაკვირველად ბევრთვის საინტერესოა, მაგალითად ისეთ წიგნები, რომელიც მაგალითად არის ბრძმებისათვის გაკეთებული, სრულიად უნიკალური წიგნები არ არის თუ ჩვენში, არამედ თქვა გერმანიაში, არ არის ამ კოლდაფოს ბრაილიში შეგაწერი, არამედ ეს არის მას შეუძლია ხელით სიგნოს ხელოვნება, ამისათვის არის გაკეთებული. და თქვა რაღაცა გარკვეული ხმებსაც კი გამოსცემს ისეთ წიგნები და მაგალითად სადაც არის ბალახები, ხელი გადაუშვა და მასკა. აი ამ ორმა ადამიანმა ჩვენ შეგვეძლებინა ასეთი მარკას, მე ვიტყოდი ძალიან საინტერესო და გარკვეულად უნიკალური გამოფენის გაკეთება თბილისში. ისავლა ისეთი იცის რა არის ქაღალდი, იცის როგორ კეთდება ქაღალდი და ხშირად ქაღალდი მაგ ნიერვი არის გაკეთებული. ისინი გვაქვს რომ იყოს აქვე კლასიკური წერი მეთოდი და ამიტომაც ავიღეთ რუში და გვაქვს კიდევ ბადის თა, რომელსაც ვყავთ რომ ჯიმს ჩაწერთ, ამერ ჩახატოთ ამ იმაში და არ ფახოლშულე, ნუ ფახოლშულე არსებობს მარტო უნივერსიტეტში, ასე რომ არ ვიცი ეს როგორ თარგმნა. დიზაინის სასწავლებელია. ეს ისწავლება ილუსტრაციას, გრაფიკას და სხვა. ეს მემი დიზაინი. ეს კონცი ძგნები ამდენი დალეხანი მუშაობს ამ ძგნებს. რომელს გამოგვიგია ნახატები. თითო ძგზე გააჩნია, შეიძლება ერთი წელი იმუშავან ექვსი თვე ეს სემესტრი მინიმუმ. ეს მისი სტუდენტების ნამუშევარი. კი. და თქვენ ნახატებიც ჩემი ნახატები არის, ნახატები არ არის, ეს არის მეჯვრითი გრაფიკა წიგნებიდან, ცარიელ ფუნდემენტურ წიგნებამდე, ეს არის გადაშლილი და რომ ყველა ნახატი რა არის ამ წიგნებში, ეს არის